მოგესალმებით, მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, შალვა რამიშვილის შოუ დაიწყო. სააკაშვილმა ერთ-ერთ ინტერვიუში განაცხადა, რომ იგი ვერ შეასრულებდა ვერცერთის სამსახურის დავალებებს, რადგან საოცრად თავისუფალია შინაგანად. ისე თავისუფალია, რომ ასე განსაზღვრეთ, პირდაპირ ასე თქვა: უნაგირო ცხენი ვარო. ჩემო მიშა, ერთ კაც ვიცნობდა, ძალიან უყვარს ცხოველები. ჩამო, ჩამო. დაგაბავს თავლავში, ცივნიავს არ მოგაპარებს. არა. ისე სადამდე დაეცა ეს სააკაშვილი. გუშინდელივით მახსოვს, რომ იძახდა 2004-ში, თავით აღმაშენებელი ვარ. ახლა კი მის ცხენამდე დაეშვა. ერთი კვირის წინ პროკურატურაში დაიბარეს სააკაშვილის მზარეული და უთხრეს: მოდი ახლა აქ დაჯექი და პირველ რიგში ჩამოგვიწერე რა კერძებს ჭამდაო. საწყალი. დღესაც იგზის, პასტას ვერ აგდებინე ხელიდან. კახაცის კაიძე ფინანსურში დაიბარეს, ძვირფასო მეგობრებო, დაკითხვაზე. კახა მკითხა: ისა მარტო მოვიდე თუ ჩემი ხანუმებითო? და იქიდან უპასუხეს კაცო: შენ მოდი კახა, მოდი, სამი ხანუმე უკვე აკვავს და დაგახვედრებთო. აი ამაზე გამახსენდა, გუშინ აეროპორტის ტრასაზე მოძრაობდი და რაღაც ახალი აბრა შევნიშნე ნაც მოძრაობის ოფისთან. სურათი გადაუღე და ახლა მინდა გაჩვენოთ, აი ნახეთ. სექტემბრიდან საქართველოში მკაცრდება სავიზო რეჟიმი. მე ვიცი რატო ხდება ეს ყველაფერი, ძვირფასო მეგობრებო. აგვისტოში ჩამოდის 17,000 უკრაინელი გოგო კაზანტიპზე, ხო? ანაკლიაში. და მერე მაგათ სექტემბერში წასაყვანად ხო უნდა ჩამოაკითხონ ძმებმა, მამებმა, შეყვარებულებმა და ამიტომაც ვამკაცრებთ სავიზო რეჟიმს. აბა ხიზე როგორ იქნება? დღეს მინდა პოლიტიკა და პოლიტიკოსები შევადარო საგზაო ნიშნებს. მაშასე პოლიტიკოსების გამართლებელი საგზაო ნიშნები. დავიწყოთ. შიხიაშვილის ნიშანი არის ეს. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ მოძრაობა შესაძლებელია ნებისმიერი მიმართულებით. იარე როგორ ძმა. ფთხილად ბავშვებიას ნიშნები. აი ეს ნიშანი დადგება შსსსთან. რა იცი ჭიკაიძეს, როდის მოუნდება გადმორბენა იქ? როცა მოძრაობთ და ხედავთ ჯერ ამ ნიშანს, მერე ამას და ბოლოს კიდევ ამას, ესე იგი, სადღაც იქვია ნოდარხადუ. შემდეგი ნიშანია გასწრება აგზალულია. ალბათ ყველა ხვდებით, რომ გასწრება ეგზალება წითელ მანქანას, შესაბამისად ის არის მარგველაშვილი, ხოლო შავი კი ღარიბაშვილი. მობრუნება აგზალულიას ნიშანს დავკიდებთ ნაციონალების ოფისთან. და ბოლოს ახლა ვხედავთ ნიშანს, ესე იგი უგულავა, მერაბიშვილი და ახალაია პრაგულკაზე. ასეთი იყო, ასეთი იყო ჩემი მონოლოგი, მართლაც ზალაში შევიდა შალვა რამიშვილის შოუ, რომელსაც აფორმებს დავით ფორჩხიძე და ჯგუფი. რა ჯგუფი ხარ ბიჭო დღეს? ნუ ჯგუფი მეტალიკა. კაი, ხავ ჯგუფი.